ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი დიმიტრი შაშკინი აცხადებს, რომ აუდიტი სამსახურის მიერ გამოქვეყნებულ დასკვნას, სადაც საუბარია, რომ უმაღლესი განათლების პრიორიტეტული მიმართულებები შრომის ბაზარს არ შეესაბამება, სახელმწიფოს მხრიდან რეაგირება არ მოყოლია. შაშკინის თქმით, 2013 წლიდან საქართველოში მოქმედებს უფასო ფაკულტეტები, რაზეც სახელმწიფოს მხრიდან გამოიყო თანხა. საუბარია 120 მილიონ ლარზე, რომელსაც შედეგი არ მოყოლია, აცხადებს შაშკინი. განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროში კი შაშკინს პასუხობენ და ამბობენ, რომ მისი ბრალდებები უსაფუძვლოა სამინისტროს პოზიციით გამოყოფილი თანხებით ათასობით წარმატებული სტუდენტი დაფინანსდა. შედეგად მივიღეთ, რომ 6 წლის განმავლობაში ბოდიშით ამ ჟარგონისთვის გაправებული პროგრამა 2019 წელს თურმე სახელმწიფო, მე ხას უსვამ, სახელმწიფო აუდიტი სამსახურის მიერ იყო მიჩნეული როგორც არაეფექტური და პირდაპირ დაიწერა, რომ ეს ფული გაიფლანგა. გასაკვირია, როდესაც განათლების ყოფილი მინისტრი საუბრობს გაფლანგულ თანხებზე, მაშინ როდესაც ამ თანხებმა დააფინანსა ათასობით წარმატებული სტუდენტი. რაც შეეხება სახელმწიფო აუდიტის დასკვნას, როდესაც ჩვენ საუბრობთ ინტერნაციონალიზაციაზე, გლობალურ გამოწვევებზე და შრომის ბაზართან შესაბამისობაზე, ბუნებრივია სამინისტრო ისევ და ისევ გაცხადებული რეფორმის ფარგლებში განსაზღვრავს იმ პრიორიტეტულ მიმართულებებს.